კავშირის დროშა დაბლა დაესვა და რა უნდა იყოს აქ ამ ადგილას? ეროვნული! მე თქვენ გაგახსენებთ ერთ ამბავს. ჩვენ გადმოცემით გვაქვს მამა გაბრიელის სიტყვები, რომ საქართველოს მშვიდობა არ ეღირსება, სანამ იუნკერების ზულებზე, ეკლესიის ნანგრევების თავზე აი ეს ჯოჯოხეთი დგას მარტო. აბა რა უნდა გავაკეთოთ? აი ეს შიგნით რო აქ ეზო, მარტო შავი ჯიპების პარკინგად რო იყენებენ. მანდ ცენტრში უნდა დაიდგას წმინდა ტაძარი, რომ ნებისმიერი პოლიტიკოსი და ეროვნული და კიდე ლიბერასტი რო გადმოიხედავს თავის კაბინეტიდან, უნდა ახსოვდეს, რომ შეიძლება ძალაუფლება აქ არის, მაგრამ ეგ ძალაუფლება ქრისტეს წმინდა სახლის გარშემო აშენებული და ვერავინ ვერ უნდა გაბედოს. ბრავო! ვერავინ ვერ უნდა გაბედოს აქ. თავზე მოგვახვიოს რამე და მაშ რა უნდა იდგეს აქ? თუ არა ეს ევროკავშირის დროშა? აი აქ უნდა იდგეს ის, რაც ჩვენ ჯძნებს ეხლა მოაქვთ. საქართველოს მთავარ მოედანზე უნდა იდგეს წმინდა ნინოს ჯვარი. ჯვარი მოაქვთ მეგობრებო ჩვენ და ხა კადრში უყურებთ. აცხონა უფალო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი ძლევა ჯვარითა ბარბაროსთა ზედა ღვთივდაცულსაერსა შენსა მოანიჭე და საფარულზე ქვეშე მისა დაიცავ, რათა გეტყოდეთ უფალო დიდება შენდა. ჯვრის ძალა გადაარჩენს საქართველოს, ჩვენთან არს ღმერთი. არს და იყოს! ჩვენთან არს ღმერთი! არს და იყოს! ჩვენთან არს ღმერთი! არს და იყოს! მშვიდობა, სიბრძნე, თავმდაბლობა, სიხარული, გული გონიერი, უნარი ცოდვათა მიტევებისა, უნარი კეთილისა და ბოროტის გარჩევისა. ძლევა ჯვარითა.